rămâne 100% în legalizat de internet, secțiunea greu informații la o denunță, și în ziua televiziei sunt mai ანუ როგორც ხედავთ ძალიან სწრაფად ვითარდება. ან 2015-დან 2017 წლამდე ორი წელი დაშედა ეგ მონაცემი გაეორმაგებინა და 2017 წელს აღწერდნენ იმის მაგარი მაისი სამი თვე დაშენა იმისათვის რომ 50% მომატებულიდან მომხმარებელი ინტერნეტ სივრცეს. ძალიან სწრაფად იყოს ინტერნეტი, შეესაბამის Facebook-ი ცელდა პოლონარი ინფორმაცია რაც ამ უნდა იყოს. Და ეს თქვენთვის პრომოგებიანია, იმიტომ რომ სამომავლოდ უფრო გამოდადგება. შეიძლება ახლა ყველას პრომო არ არის ამოციხეში Facebook-თან. მაგრამ ეს პროცესი როგორც ხედავთ ძალიან სწრაფად ვითარდება და ძალიან სწრაფად მივიღეთ iPhone-ები, მივიღეთ smartphone-ები, სადაც გაგუბა ინტერნეტი და შეგვიძლია Facebook-ი გამოვიღო. Და თანდათან ვალდებულებას გვიჩნდება, იმიტომ რომ როცა გვინდა ინფორმაცია სწრაფად მიმოწოდოთ, ფილმის იქნება ეს ნაფესები, იქნება ეს მეზობელი თუ ვიღაცა აღარ ვეძებთ მის მეილს ან ტელეფონს, Facebook-ზე პოულობ და უდებთ ინფორმაციას. ხოთა, ეს ცოტა გაჩვენა. Ну, социальные ксели в Сахатовоше, это არის Facebook-ი და ეს არის Twitter. Вот в Сахатовоше я там Instagram. Сахатовоше Facebook юзери на 2000, Twitter-ის მომხმარებელი არის 500,000. შეიძლება დაგებადოთ თქვა რომ ეგ არსებობს fake account-ები და ასე შემდეგ და შეგვიძლია ზუსტი მონაცემები როგორ არის საქმე მაშია რომ